Kendime demiş, hani bakalım, tilt at. Ya kapadı bana. Kötü mü de bana ne bir kapadı. Şiradis bir kütübü, rodis dayıtlı pari çöbemde. Ano yine şiş pari çöbemde, tuz nazet. Kardan bir sağ. Bu bir sağ ediyoruz. Ayşe, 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 kanka oğlum, bizde biz. Kanka oğlum, fazla, kanka gebeli, fazla, sonra biz fazla bulayım. Ქნებაგადა ცემული მოსახლეობაზე თანადაფინანსების პრინციპი მარა არ მინდა მე აღნიშნო რომ არა მხოლოდ პარასონას ძინავს საძულა ზოგადად ცენტრად დასვის კუთხით შესაძლებელი აპარატები 200 ლიტრიანი ტევადობის და ეტაპობრივად ჩვენ შემოვიდნენ და გადაეცემა მოსახლეობას თანადაფინანსებით 80%-ს გადაიხდის სახელმწიფო 20% იქნება მოსახლეობის ეს ძალიან დიდი შეღავათი იქნება თუმცა არ უნდა ველოდოთ იმას როდის იქნება აპარატი ყველა ღონე უნდა მიხმაროთ იმისათვის რომ დროულად დავიწყოთ ჩვენ შეწამლობითი ღონისძიება ფაროსანას შემოსევა პირველ რიგში ყვავილისთვის არის მავნებელი. ყვავილს იკეთებდა ლობიო, იკეთებდა კიტრი, მაგრამ ნაყოფი არ მოდიოდა. პირველ რიგში ანადგურებდა ყვავილს, ყვავილის დიქს და ამის შემდეგ უკვე ძალიან სერიოზული პრობლემა შეუქმნა მოსახლეობას. წელს უარესი მდგომარეობა იქნება, მაგრამ სოფლის მეურნეობის სამინისტრო მუშაობს, რომ შემოვიდეს საწამლავი პატარა მინი ტრაქტორები, რომელიც ხელს შეუწყობს ფაროსანას განადგურებას.